შინაგან საქმეთა სამინისტრომ ეგრეთ წოდებულ ქურდულ სამყაროსთან კავშირში მყოფი 13 ადამიანი დააკავა. პირველი ამან დაარტყა და მერე დავუშვეს. მერე ჯეირანაც ტყავს, მანქანა ეს აპროწიალეს ეს თუ რასა და წაიქცა და წაქცეულზე დაარტყა კიდე. მაგას დედა ვინაა ბიჭო ჯეირანა? ჯეირანას დედა პირში და ჯეირანას ფუფუნებაში ავარდნილი დედა. მე აგერ ნაწვალები ვარ, აგერ მე მოვდივარ ქუჩიდან. ვინაა აი ჯეირანა ჩემი? ყველა გადარეულია ჯანგველადიანა თურმე მკვიჟინადიანა მთელი საქურდე. გუშინ ველაპარაკე 15 წუთ კურდს. მე როგორც გამზარდენ ქურდებმა მასეთი რაღაცა არ უსწავლებენ ქურდებს. ენცომ რო დამირეკა კაცი მეიპარენო წეიყვანე და აწამენო არის აგერ ოჯახი გეუნებითო. რად მინდა მე ვინმე ზრი შენია. პირველი მე დავაჭედებ თავში რა ვაზ გულტარე. გოუსებ თავს ტყვიით. მე თუ 300 კილოგრამ ჩაინიგის თავს ჰალე არ მოხსნა. მანქანას მოგვცემენ, იარაღებს მოგვცემენ და დაგვილაგებენ, დაგვიხაზავენ რა რაფერ როგორ. და კიდე გამოგვიყვანებენ თურქეთიდან. ვინმე გამოიწევა, ეტყვის ქურდისკენ გამოიწია, მე რა ვიცი, ვინ იყო მაგის დედა მიაცხრილავენ და იქნება მიცხრილული. სალამ აგერა ეს კაცი. გაუმარჯოს. მადლობა ჩემი სახელისთვის ყველაფრის, მაგრამ აი არის გათახსირებული აქტივისტი. მეტად აგერეკა ჩემთვის. თუ ჯერც არ ასე თქვაო, ჩემ გომო, ცეტიო, ბრასლეტიო, რომელიც მოეწონებაო, ჩემგან საჩუქრადო და პლუს მაგასო 1500 დოლარიო, შენ გადაეციო მის ოჯახს. ჩემზეც რო დაგერეკა, მაგ აფირის ჩუუტეხავტიც თავს მეთქი. ჯერ სადმე კაროჩე მალე ვერ გადაგვირჩება ბრატ. არაბს ეტყვი რომ თენგომ გთხოვათ დახმარება გვინდა. ლანჩხუთელი ახალგაზრდობა იყო მოსული, ერთი 20000 30000 ლარი ავახილეთ. ხაზი რო გავლახი გეიგე? გავპირიდეთ ხე მაშინ ქვირაბების ფულის ამბავზე. ვიცი აბა თენგომ მყავდა ჩართული. რაფერი მოხდა? რომ მივიდე, გავაცანე, მაგრამ ბიჭო, ხარ ერთ ჩემი ძმა-კაცია. ბოდიში, მაგრამ რაღაც ერთ ორი სულ გაჩენდა სათქმელი აქმე. მომისმინეო, მე შენი ყველაფერი ვიციო. თენგო სჭირდება დახმარებაო და ამან ფრთხილები მე რა ვერ ტონს უწი. ამასობაში ამან მოუქნია ხელი დიმიტრიამ. ამან შენი დედა შენ დედის მიცა პირში ტყვი. პირში ტყვი არ მე არ მომადვას ჩემი დედა. მე მერე დაიძაბა. არ უნდა წასულიყავი რა. შენ ბუტიასთან არ უნდა წასულიყავი ძმა. კაცი მიდიოდა ფულის მოსათხოვად იცოდი, ხო? ჯერ არ უნდა გაგეშვა სიტყვაზე უნდა. მერე არ უნდა გაყოლოდი ძმა. შენ ბიჭო მაგას არ შეხო, მაგი მე მეხება ქურდს ჯერ და მერე მომავალს. გაიგე? მე გადავწყვიტავ მაგას, მაგის ბედი ხბავს. მაგი თუ ჩვენ დაძახებულზე არ მოვა, მაგას ჩვენ კი ვიცით რაც უნდა ვქნათ. ჩემი დედა ყველას გავხრიტავ. ვის მხარესგან ხარ ბიჭო, ქურდებისკენ იარაღი ამოიყო და მაგენის მხრიდან ლაპარაკობ? მაგის ამოღება რაიონში თუ კი იძახით ვინმე ბლატნოი ვარო, ყველა ის ამოღება. მაგ მარტო ქურდების ამოღება კი არა. არ უნდა ბედა აოდეს ბიჭო. რაებზე და ბლატნოებზე იარაღის დამიზნეობს. ჩამოვა ფორთხვით და ერთ ცელოფან ფულს ჩამეიტანს თუ არა. გატყაებულს გადმოაგდებ წამოაჯნი. ძველ ბიჭს მე რომ მიმალავ. რამე გაინტერესებს ბიჭო? დაურეკე თენგოს. აუ ფუ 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 მაზიენო. რა გაზიენ ბიჭო? რა გაზიენ? მაგის დედა მაცია კი არა ვინც უნდა ეს იყოს ძმაო საქმის ყურშიო. მაგის საქციელს ვინ აპრავებსო? მაგის საქციელი კაი კაცის საქციელი იყო ქურდებისკენ იარაღით გეიწიაო? რა თქმა უნდა მაგას არ გამართლება. ან ღმერთის კრამს, ან ქურდის, ან ქურდული. შენ ხო ხარ დარწმუნებული რომ მტარია მას? სად ხარ, სადა? ცემაში დამბრიზე. სად წამომიყვანე ბიჭო, მომკლენ ცემაში ბიჭო. არ გინდათ გაგადებილებენ ძამ, გავხოცენ ხალხი. თოფის კონტაქტი გვიწყენ წყვეტ პირში. გასესტუმრები ვარ. დედა გვაქვს. ის გახეთქილი მოგვაქვს წყვეტ პირი. კარებით გავახვე მანქანა, მანქანიდან გადმოსვლა და თოფის კონტაქტის დარტყმა ერთი იყო და დამახსოვრე. და ეგ მოვასწარი რა შვები თქვენი დედა ნური ვარ. მეორე რაუნდი მცემენ კიდე. ამბავ გეიგე? აი ნურის ტყეში იყო და დაბრიდნენ ცემაში. კარია? ცოცხალ მტარი. არ მოდიენ მაგიტო რომ ფურეშკაო სანამ არ დარეკავსო და მოფრინავს დღეს. ხო, მაგრამ მაქსიმუმ დამაფრინდეს აეროპორტში. თენგო მომექმენებ რა, თუ გინდა დააყენე, თუ გინდა დალექე, ყველა წვალი დაუმტვრე, მიხედებ. მომისმინე, რო დარჩე. დღეს ვაგიგდებ შე მე რა მაქვს თავში ასაგდები შე ეხლა დაგადო თავში ეხლა. ეხლა ეგენი იყვნენ მოთრეულები მოიყვანე. გაილახენ ისინი ორივე, კაროჩე და. გაფარჩაგებული პროსტა ხელს წარწყავს ესეთი გაფარჩაგებულები. მე არ ვარ როგორ ახარ? ჟესტი არ ჭირება. მან წყალდენი, რავი, ყველა მანდ იყო აკეთებდნენ ბლოკში და რავი, საღამოს გაკეთება და ხო. რამდენი უსწრია ბიჭო? 6 ტყვეა ძმა დასროლი და დააცალე. 6 ტყვის მერე შეიძლება მერე კიდე ესროლენ, რავი მაგის. დაჩარჩმული იყო ვაფშე ნავი. აკუმულატორიც ახალი არის 6. ხო. ზალი ბიძი. ხო. ინციდენტი მომივიდა მაგარი ბიძი, ამაზე აღარაფერი და ხუთები და ეგენი არ შეიძლება მაკრატელი მაქვს თავში ჩატყმული და დაჭოვილი. აი ვიცი, კაი ტელეფონში რა ვთქვა. ერთი სპორტსმენის ნომერი მთხოვდა რა და გადავახურე დედის თავზე. რა ვიცი, დარტაბაგაჟნიკებელი მყავს უეჭველი. ვიცი, მაგას უწყობ ზუსტად. რომ მივიდა მოძრა ცხევი და მაბრალა მერე მაკრატელი მხია თავში კრისა რო ასე დგას ზახა ძმა. ხო, ორჯერ დავარტყი ფეხში. ფეხში სად? პატარა თემა არაა რო იცი. დანი კაცზე რო იმოქმედებ, ხო იცი? ესმის ჯერ შენ არა გაქვს უფლება დანით შეერკვა. ეგე? იმიტომ რომ ქუგდების გადაწყვეტილება არა. ასე სიმონ ადგე და თხა რო დააგდო სიმონ კაცი გესმის? ახლა პრეზიდენტის კაცი სიმონ გამიხია თავი მაგის დედა მერე მოდგა რომ მიძახა რომ მიძახა ინდონეზიზე მიმიყვანა კაცმა სიმონ ხო ვაჯიხარ ეკუთვნოდა ძმაო სადაც საჭიროა და ვისთან მეთქი კონკრეტულად ქურდებთან გინდა შენ ლაპარაკი ამ თემაზე მეთქი და კიო ხო და შენ თუ ქურდების სახელს მეუბნები ძმაო მალე მოუყარი თავი სიმონ. იმან თუ არ ჩააყენა შენ უნდა ჩაგეყენე და ქურდებისთვის უნდა გეთქვა. კაროჩე ეს აქციელი აქვს, ეს აქციელი აქვს და კაროჩე არასწორად შემეხო. თენგოს შინაურები არიან ხაშურლები. და კაროჩე 30000 ხო. რომ მაგის საუბარი შედგაო თურეო ჩემს უკანასო ხალხი არიანო და მაგიო გადაწყვეტილიო მე მისმენდიო მაგ ბიჭმაო რო თქვაო რომ ფულს გადავიხდიო. და არ დიოდა 55-ზე, არ მინდა 55 მომეცი ეს 30. ესეც ბაზარი არ არის, ვნევს თავს. ნახე როგორი სიტუაციაა ჩემი ძმა, თენგოა ძმაო მათ ყველაფრის საქმის ყურში. 20000 დოლარი რომ მოგეციო, მაგის პროცენტიო რაც გვეკუთვნოდაო, მოგების პროცენტი რაც გვეკუთვნოდაო, მომეციო. ილოი დარება გაწოფებული იყო. ტიკტოკშიო ჩემს იქითო ქურდებიც არიანო, სხვებიცო და მაგი თემაო გადაწყვეტილი აქო და მე გადაწყვეტილიაო და მეო მისმენდიო. რომ მეო თქვაო მოსატანი მაქვს. გეუნები არ მაქვს გადასახდელია ასე გადაწყვიტაო თენგომ თავის დაქნევის გამო ხალხს ფულს არ ვაღტევინებთ ჩვენო. მაია, რა ზალიკოა ცოტა დელაპარაკე იმ ფულის თემაზე რა. ანუ ჩემთან მუშაობდა სახლში, რემონტს მიკეთებდა და სახლიდან ასახლებდნენ, უყიდიდნენ სახლს და შემეცოდა და მე და ჩემმა ქმარმა მოვილაპარაკეთ, რომ მიგვეცა ეგ ფული სეცხად. 7000 ლარი. ა ქეში ფული მიეცი? ამოიღო ჩანთიდან ფული და გადაუხადე რომ წამოვიდნენ უკან. უთხრა რომ 6 თვეში გადაიხდი და ამ თანხას. გევიდა წლები და მის მერე აღარ იხდის ამ თანხას. 7000-ია, 5000 ამაღევინა, 2000 თქვენი იყოს არ მინდა. ქურდული სამყაროს წეღის მართვის ფაქტს. ქურდული სამყაროს წევრების მხარდაჭერის ფაქტზე. კულტურული სამყაროს წევრები. ქურდული სამყაროს საქმიანობის.